საღამო მშვიდობის მარნეულის ტელევიზია და მე ეკაერაძე პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია იმ სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობითა და ევროკავშირის მხარდაჭერით. მე მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს. ნომერ მეორე საჯარო სკოლის დირექტორი, შემოვალ ეტლით წიგნის ავტორი, ბესტსელერ ერთ-ერთი კონკურსის გახდი ბესტსელერის გამარჯვებული და ამ წიგნის ავტორი შორენა ხუხვა დღეს მარნეული ტივის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს თავისი შეხედულებებს გაგვაცნობს და ასე რომ ძალიან საინტერესო მეტად მნიშვნელოვანი გადაცემა გელოდებათ, ასე რომ ვიყურეთ. ასე მეტად საინტერესო სტუმარი ყავს გადაცემის მეორე სტუმარი, ეს არის ქალბატონი მარინა გოშკოვა, შესაძლებლობების საზღვრების გარეშე სკოლა დავითიანის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი, რომელსაც მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო საქმიანობას აწარმოებთ და ეწევით საკუთარ რეგიონში, თქვენ ქვემო ქართლის მასშტაბით, კონკრეტულად ბოლნისში და არა მარტო ბოლნისში, ასევე ქვემო ქართლში და ქალბატონ შორენა ხუხუას უკვე ყველა იცნობს, როგორც სკოლის დირექტორს და ასევე ამ შემოვალ ეტლით წიგნის ავტორს. მოდით დავიწყოთ ქალბატონის შორენასგან. საინტერესოა, თქვენ ხართ კონკურსის გახდი ბესტსელერის ავტორის ერთ-ერთი გამარჯვებული, რომლის ფარგლებში თქვენ სწორედ ეს წიგნი შემოვალ ეტლით გამოიცა. ჩვენ ვიცით, ჩვენმა მაყურებელმა ამ წიგნის შესახებ უფრო დეტალურად რომ გვესაუბროთ და მოვიყეთ თქვენ შესახებ. მოგესალმებით, მიესალმები ჩემს ვირფას მარნეულს, მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება მაქვს ამ რაიონში გატარებული და ძალიან მიყვარს. რაც შეეხება ჩემს წიგნამდე, ალბათ მე გავიარე უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემი ცხოვრების, რაც იყო ეტლის მოსარგებლეობა. 2009 წელს მოვყევი ავარიაში და უბედური შემთხვევის შემდეგ ერთ-ერთი ოპერაციის შედეგად დავჯექი ეტლში და შემთხვევით შეიცვალა სამყარო. სამყარო გახდა ეტლის ბორბლებით, უფრო დაბლა აღმოჩნდი სკამზე მოსიარულე ეკა და მივხვდი რომ არც ისე ყოფილა ქვეყანა მოწყობილი, როგორც წარმომედგინა. და დავინახე რეალობა, რა სირთულეებს ეხებიან შეშემო პირები, ეტლით მოსარგებლეები და როდესაც ჩავერთ მოძრაობაში, როგორც აქტიური ადამიანი, გახსოვთ ალბათ ყოველთვის აქტიური ადამიანი ვიყავი, დავინახე სხვადასხვა უამრავი მოუგვარებელი პრობლემა, უსინათლოებით თუ სხვადასხვა მიმართულებით. გავიაზრე ჩემი როგორც მოქალაქის ვალდებულებები, მივხვდი რომ მთლად სწორი არ ყოფილვარ, როდესაც მეგონა რომ ყველაფერი იყოს სხვანაირად. ეტლიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ მე ავდექი. მაგრამ შინაგანად, მორალურად, ჩემი შეგნებით ვარ ისევ ეტლით მოსარგებლეთა ტყავში, კანში, რასაც ქვია შეშემო პირთა პრობლემები, შეშემო პირთა ცხოვრება და როდესაც გამოცხადა ეს კონკურსი, მე გადავწყვეტე რომ დამეწერა თემაზე, რაც ვიცოდი კარგად, რაც მესმოდა კარგად, რაც მткиოდა და რაზეც ნაკლებად წერდნენ. ქალბატონო შორენა, რომ არა 2009 წელი და 9 თებერვალი თუ არ ვცდები, თქვენ კარგად გახსოვთ? ავარია შეგემთხვათ. თქვენ დაწერდით ამ თემაზე, შემოვალ ეტლით, იქნებოდა თუ არა ეს წიგნი ისეთი, როგორც დღეს არის? ალბათ ეტლში რო არ ჩამჯდარიყავ, მე ამ წიგნს არ დავწერდი და ვფიქრობ შეიძლება წიგნის არის დაცდამეთ წერა, მიუხედავად იმისა, რომ წერა ყოველთვის მიყვარდა, ყოველთვის ამბობდნენ რომ აქვს რაღაც წერლის ნიჭი, მაგრამ ადამიანებს არასდროს არ გვცალია ხოლმე საკუთარი ჰობისთვის, გატაცებებისთვის, ცხოვრება ითხოვს ყოველდღიური რიტმი, ეს სამსახურის საქმე, ოჯახი ითხოვს რაღაცების მსხვერპლად შეწირვას. და ამიტომ შეიძლება ყოველთვის გადამედო რაღაცა მნიშვნელოვნის თქმა მკითხველისთვის თუ ჩემი ქვეყნისთვის. ეტლით მოსარგებლეობის შემდგომ ეტაპმა სწორედ ის მაჩვენა, რომ არაფერი არ უნდა გადადო და უნდა გააკეთო ის, რის უნარებსაც გრძნობ შენ და რაც შეგიძლია შენ უფრო გააკეთო ვიდრე სხვა. დიახ, ჩვენ იმაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, თქვა თუ რა პრობლემებს აწყდება 25 წლის ეტლით მოსარგებლე გოგონა, რომელიც თქვენი მთავარი გმირია და უფრო დეტალებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ქალბატონო მარინა, შესაძლებლობების საზღვრების გარეშე სიმბოლურია დღეს სწორედ თქვენი ამ ეთერში მონაწილეობა, თქვენი ორგანიზაცია არაერთ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს ამ კუთხით. უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, რას ემსახურება თქვენი ორგანიზაცია? შეზღუდული საზღვრები არ არსებობს, ვიცით ეს თქვენი დევიზი და სლოგანია. რას ნიშნავს, რომ არ არსებობს, ვთქვათ, გარემოა თავად შეზღუდული და არა შესაძლებლობები?
მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ დღეს და მაქვს შესაძლებლობა რომ მოვეფერო ქვემო ქართლს მეც როგორც თქვენ აქ დავიბადე გავიზარდე ბოლნისის რაიონში და ჩემთვის სოციალური თემები არის ყველაზე ახლოს ამიტომ როდესაც სკოლა დავამთავრე პირველი ჩემი მიზანი იყო ის რომ გამეხსნა ესეთი სკოლა და ესეთი საზოგადოება მომეკრიბა ჩემს ირგვლივ რომელსაც გაუხარდებოდა სიცოცხლე გაუხარდებოდა იმ რეალობაში ცხოვრება რომ რეალობასაც ჩვენ წარმოვადგენთ ხომ და პირველ რიგში გამომდინარე ჩვენი სპეციფიკიდან, რეგიონის სპეციფიკიდან და კერძოდ ბოლნისის რაიონის სპეციფიკიდან ის რომ ჩვენი ქვემო ქართლის ზოგადად არის პატარა მოდელი მსოფლიოს, ხო? დამეთანხმებით ყველა ეროვნების ხალხი ცხოვრობდა აქ, ამიტომ პირველ რიგში სოციალური თემები ეხებოდა ეთნიკურ უმცირესობებს. მე თვითონაც ვიყავი მსხვერპლი, იმიტომ რომ მე ვარ გარშკოლა და აქედან გამომდინარე ცოტა დისკომფორტი მქონდა ხოლმე და ძალიან მინდოდა რომ ყველა ყოფილიყო თანაბარუფლებიანი. როგორც შესაძლებლობების საზღვრების გარეშე ემსახურება როგორც სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებთა ინტერესებს, ასევე სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებს პირველ რიგში და მოზარდებს, იმიტომ რომ შესაძლებლობების საზღვრების გარეშე დამფუძნებელი ერთ-ერთი არის თვითონ კერძო სკოლა, რომლის დირექტორიც მე გახლავარ. ყავს ასევე ფიზიკური პირებიც და ძირითადად ვმუშაობთ ეთნიკურ უმცირესობაზე. საზღვრები გარეთ გავედით სწორედ ამ პროგრამით და ვიტყოდი რომ ერთადერთი სკოლა იყო საქართველოს მასშტაბით ალბათ დაგაინტერესებთ ჩვენ და მეორე ჩიბათის ლადო აფხაზავის სკოლა იყო რომელიც გავიდა პოზნანის საგანმანათლებლო საერთაშორისო კონფერენციაზე სწორედ ამ თემით შესაძლებლობების საზღვრების გარეშე. ანუ შესაძლებლობები გვაქვს უამრავი და ეს შესაძლებლობები უნდა გამოვიყენოთ და ამას უნდა ემსახურებოდეს პირველ რიგში საზოგადოება და რა თქმა უნდა სკოლა. აი ამას ემსახურება ჩემი ყველა პროექტი ალბათ შემდგომში ვისაუბრებთ ამაზე კონკრეტულად. კალბატონო შარნა, მოდით ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ თქვენ ციგნზე ამ შემთხვევაში როგორც ციგნის ავტორი აქ ისე ხელწარმოდგენილი, თუმცა როგორც სკოლის დირექტორი, მე როდესაც თქვენთან ინტერვიუზე ვიყავი, თქვენ მითხარით, მწერალი ეს არის ხმამაღალი ნათქვამი, ჩემს თავს ვუწოდებ პედაგოგს, მასწავლებელს და ჩემთვის სკოლა ყველაფერია. როგორც ქალბატონი მარინა საუბრობდა თავის სკოლაზე ან და იმ მიღწევებზე, იმ წარმატებებზე, რასაც სკოლა მოსწავლეებთან ერთად კონკრეტულ პროექტებს ახორციელებს, რათა არ იყოს მოდით ასე ვთქვათ გარემოს შეზღუდული. საინტერესოა ვიცით რომ თქვენი ინიციატივით თქვენ სკოლაშიც მსგავსი არაერთი პროექტი ხორციელდება. რომ გვითხრათ იმ აქტივობების შესახებ, რაც კონკრეტულად ამ თემატიკას ეხმიანება. სკოლის დირექტორობის გამოცდა რომ ჩავაბარე, მე ვიყავი ეთნიკ მოსარგებლე და არაერთხელ მithkoms და გავიმეორებ, რომ უბრალოდ გასართობად გავედი ამ გამოცდაზე და ერთადერთი ეთნიკ მოსარგებლე ვიყავი, რა თქმა უნდა. ყველა გაოცებით მიყურებდა, ფიქრობდა რა უნდა ამ ადამიანს გამოცდაზე და რატო არ არის სახლში. ჩავაბარე ეს პრაქტიკული თეორიული გამოცდა და შემდეგ იყო გასაუბრება. გასაუბრებას თავის სხვადასხვა ეტაპებს მოიცავდა და მკითხეს რას გააკეთებ პირველი თუ გახდები დირექტორი და მე მაშინ ვთქვი რომ მე დირექტორობას არ ვაპირებ, მაგრამ თუ გადავწყვიტე დირექტორობა, ეს იქნება ჩემი პრიორიტეტი იქნება ინკლუზიური განათლება და შემდეგ აუცილებლად ბავშვების აზროვნებაზე და მათი თავისუფლების ხარისხზე ზრუნვა. რაღაც რამდენიმე თვის შემდეგ გადაწყვეტე რომ გამხდარიყავი დირექტორი, რომ შეშემოპირი შესულიყო განათლების სისტემაში და შეგნიდან რაღაც ცვლილებები მოეტანა. რო გავხდი დირექტორი, ერთ-ერთი ოპერაცია შემდეგ გავიკეთე მე ამ ადაპტირების პროცესში. ჯოხით მახსოვს გადავადგილდებოდი, ძალიან მიჭირდა ხოლმე კიბეებზე ასლა. პირველი რაც გავაკეთე, ეს იყო სკოლის ეზოს და პირველი სართულის და გარე ტუალეტების ადაპტირება. ადაპტირების დროსაც პანდუსები ხო გარე პანდუსები, იმიტომ რომ ძველი შენობა გახლავთ, ტიპური არ არის და ლიფტი არ დამონტაჟდება. და გადმოვიტანე პირველ სართულზე ყველაფერი, რაც შეიძლება ყოფილიყო გადმოსატანი. და როდესაც ვაკეთებდი გარე ტუალეტებს, მახსოვს ეს ხელოსნებს ავუხსენი ყველაფერი დავუხაზეთ, მაგრამ არ აქვს ახლა დიდი გამოცდილება, იცით თქვენ ეს მარნეულში. და ისე დაამონტაჟეს ხელსაბანი, რომ ეტლი ვერ ეტეოდა. მე ვამბობ, რომ ვერ ჩაეტევა ეტლი, აქ ხელოსნები მიხსნიან დაეტევა და მე ვთხარი, აი თქვენ ახლა დაბრძანდით ამ ეტლზე. აი გადაბრძანდით ამ იმუნიტეტზე და ხელი დაიბანეთ, ისე რომ ფეხი არ გამოიყენოთ. როცა ვერ შეძლო, მითხრა რომ ფულიც არ მინდა, დაანგრია ყველაფერი, თავიდან გააკეთა. ამით რის თქმა მინდა, რომ თუ კი არ შეეხები ამ პრობლემას, ვერ გრძნობ რა საჭიროება შეიძლება იყოს. პირველი ალბათ ეს იყო, რომ ეთნიკ მოსარგებლე ბიჭუნა მიიღო ჩვენმა სკოლამ, რომელმაც
კლასი დაამთავრა უკვე ჩვენთან. ექსტერნით დაძლია რამდენიმე კლასი და არის ძალიან წარმატებული ადამიანი. 22 სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლე ყავს ჩვენ. გვაქვს არაფორმალური განათლების კლუბი, სადაც სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეები არაერთ კონკურსებში იმარჯვებენ სხვათა შორის. და მაინც მოვფიქრობ, რომ ინკლუზიური განათლება არის საკმაოდ რთული მიმართულება განათლებაში და უამრავი პრობლემაა, რაც უნდა დაიძლიოს. მე როგორც სკოლის დირექტორი ვხედავ თემებს, რომელსაც ვერ ვერევი ხშირად და ვაღიარებ ამას, რადგან ის ქვეყანა, რომელიც პრობლემებს აღიარებს, ვითარდება და არა ის, ვინც პრობლემებს მალავს. და ყოველ წამს და წუთს ვგრძნობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრია მასწავლებელს. შეიძლება ისეთი გარემო ვერ შეუქმნა მას ფიზიკურად, მაგრამ სულიერად შესთავაზო განვითარების გარემო, რაც დააძლევინებს იმ სხვადასხვა სტერეოტიპულ შეხედულებების ტყვეობას, რომელშიც არის მოქცეული ჩვენი საზოგადოება. დიახ, მე მინდა ჩვენი პირდაპირ ეთერის სტუდიის ნომერი გამოვაცხადო 0357 22 15 92. ტელეფონის ნომერზე შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა ჩვენი გადაცემის სტუმრებს დაუსვათ. პირდაპირ ეთერშივე მიიღოთ კითხვაზე სასურველი პასუხი. ასე რომ მიაქტიურეთ და დაგვისვით რაც შეიძლება მეტი კითხვა. ასევე შეგიძლიათ თქვენი კომენტარი ტელევიზიის გვერდზე Facebook Live-ის მეშვეობით დაგვიტოვოთ კომენტარის სახით, ასე რომ ველით თქვენს გამოხმაურებას. ქალბატონო მარნა, ქალბატონი შორნა საუბრობდა თუ რა იყო და არის ის პრობლემები, ბარიერები, რაც დღესაც არსებობდა სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რა პროექტებიც ხორციელდება, კვლავ არის რეალურად. აი რა არის ის ძირითადი, რაც თქვათ დღეს პრობლემას წარმოადგენს ამ თვალსაზრისით, რომ განსხვავებული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, მოსწავლეებს ექმნებათ გარკვეული ბარიერები. ეკანა, შემოძიე ფასში, რასანი ძალიან კარგი სიტყვა ბარიერი და მიბიძგე ცოტა გადავუხვევ და დავიწყებ ამით. გახსოვს, დიახ, აი ზუსტად ბარიერი. ზუსტად ამაზე მინდა საუბარი. მოზარდებთან გვაქვს ურთიერთობა და მათი სული ჩვენს ხელშია, ხომ ასეა და არანაირად არ გვაქვს უფლება პატარა შეცდომის დაშვებისაც კი. პირველ რიგში მე მინდა ჩემი სუბიექტური აზრი დავაფიქსირო, რომ პედაგოგებად იბადებიან და არ ხდებიან, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მისიაა, ძალიან დიდი, იმიტომ რომ ჩვენს ხელში არის მოზარდების სული. ამიტომ ჩვენ გვქონდა საავტორო გადაცემა ბარიერის, სწორად სტერეოტიპების დასამსხვრევად იყო ეს და ბარიერების დასამსხვრევად, არსებული პრობლემების დასამსხვრევად, რომელიც არსებობდა მოზარდებსა და ჩვენ შორის. სკოლა დღეს აწყდება ძალიან ბევრი პრობლემას, თუნდაც ის რომ პატარა სკოლა არის, იცი შენ ჩემი 150 მოსწავლეა ჩემ სკოლაში და არათანაბარ პირობებში გვიწევს მუშაობა, იმიტომ რომ არ არის გათანაბრებული საჯარო სკოლებთან. თუმცა ჩვენ ენთუზიაზმზე ვმუშაობთ, ეს მამაღლა უნდა ვთქვა და ხშირად ვთქვამთ ასეთი რამ, თუ შენ მუშაობ ენთუზიაზმზე, მაშინ დააკეთე სკოლა და შენი მოსწავლეები გადავიდნენ საჯარო სკოლაში. და მე ასეთ პასუხს ვცემ, გუცფელი ვარ, მიცნობ წლებია უკვე, რომ თქვენ რომ მე დამიგყუროთ სკოლა, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ მე მიკლავთ შვილს. გუცფელად ვიცახი ამას. უამრავი პრობლემა გვაქვს დღეს ჩვენ, შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, უბრალოდ მე მინდა შევეხოთ ისევ და ისევ ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე პრობლემებს, ეს არის ენის პრობლემა პირველ რიგში, ხომ? ოდესის ენის სახლი, სადაც ფუნქციონირებდა და ქვემო ქართლის მასშტაბით ემსახურებოდა თქვა ქართული ენის შესწავლას, თქვენც იყავით ერთ-ერთი ავტორი ამ პროექტის, რომელიც თქვა, აი რას ემსახურებოდა და რა იყო ის სიახლის დანერგვასაც გეგმავდით, რაც იყო ბარიერი თქვა ენასთან დაკავშირებით. აქაც ცხოვრობთ თქვა ქვემო ქართლის რეგიონში, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი წარმოადგენს თქვა ეთნიკურ უმცირესობას. დიახ, სწორედ ამას ემსახურებდა ბოლნისის ენის სახლის გახსნა, რომლის თანადამფუძნებელიც მე გახლავართ და სამოქალაქო ინტეგრაციის კუთხით ვმუშაობდით და ენის, დავდიოდით სოფლებში, ვასწავლდით ქართულ ენას, იმიტომ რომ სასწავლო დიდი პრობლემა იყო, თუმცა დღეს მიხარია, რომ საკმაოდ ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს ამ სფეროში და ვთვლი, რომ ენის სახმა თავისი კვალი დაამჩნია
ბულნისის რაიონში ამ ენის შესწავლას. ტრენინგებს ვატარებდით, არაფორმალურ გარემოში ხვდებოდით მოზარდებს, ზრდასრულ ადამიანებს, მასტერკლასებს ვატარებდით იმისათვის, რომ უკეთესად მომხდარიყო მათი ინტეგრირება საზოგადოებაში და არ ყოფილიყო ენობრივი ბარიერი, არ ყოფილიყო რაღაცა სხვა კუთხით, ვიცით ხო სტერეოტიპები უამრავია სოფლებში და უფრო მეტად ქალები გამოგვეყვანა სოფლიდან და მათაც ესწავლათ ქართული ენა. სწორედ ამას ემსახურებოდა პირველი იყო თუ არ ვცდები ბულნისის ენის სახლი, რომელმაც ამ კუთხით დაიწყო მუშაობა. აი ქალბატონი შორინა ალბათ გვეჭვის თავისი სკოლის მაგალითზე, ანუ როგორც ცდილობენ გოგონების ჩართულობას, გააქტიურებას სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმიანობაში, მათ შორის პოლიტიკურ ცხოვრებაშიც. მოდით ასე ხმამაღლა ვიტყვი, იმიტომ რომ მე თქვენი სკოლის მოსწავლეების სკოლავიზიის ფარგლებში მახსოვს სხვადასხვა ისეთ სოციალურ პროექტებზე და პრობლემებზე მუშაობდნენ, როგორიც იყო იგივე სატრანსპორტი, გზა, თქვათ და ასე შემდეგ. საინტერესოა, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობები ახალგაზრდებისთვის, კონკრეტულად თუნდაც გოგონებისთვის და რამდენად არის ეს საჭირო დღეს? პირველ რიგში სკოლამ უნდა აღზარდოს სახელმწიფოებრივად მოაზროვნე მოქალაქე და სახელმწიფოს მომავალთაობას, ზრდიდად ხშირად შეიძლება ვერც მიაზრებთ რამხელა პასუხისმგებლობა აწევს სკოლებს და რამხელა პასუხისმგებლობა აქვს მასწავლებლებს, როცა კლასში შედის. რადგან კლასში როცა მასწავლებელი რჩება, ის არის იმ სამყაროს მართველი, რასაც კლასი ქვია და მან უნდა გადაწყვიტოს, როგორი იქნება ეს მართვა. რაც უნდა დირექტორი ყავდეს მას მკაცრი, კლასში მასწავლებელი არის ყველა და ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია მარნეულში კი არა, მთელ საქართველოში არის მე მგონი ეს პრობლემა, რომ ადამიანები უკვე ამ 90-იანი წლების შემდეგ მივეჩვიეთ იმას, რომ ყოველდღიური არსობის პულზე ვიფიქროთ და როგორ ვიყოთ, როგორ მივაღწიოთ რაღაცას, როგორ ვიცხოვროთ, გადავრჩეთ, ამაზე ფიქრობენ ჩვენები და აღარ ფიქრობენ იმაზე, რომ საზოგადოება ჩვენ თვითონ ვართ და სახელმწიფო ჩვენ თვითონ ვართ. მე ვფიქრობ, ამით გამოირჩევა ჩვენი სკოლა, რომ ჩვენი სამოქალაქო კლუბი ძალიან ძლიერია და თვითმმართველობა და ჩვენ ყოველდღიურად სხვადასხვა აქტივობებით სხვათა შორის ბავშვებს უხსნით, რომ ეს თქვენი ქვეყანაა და ეს თქვენი სახელმწიფოა და თქვენ როგორც მოიქცევით, ისეთ იქნება ჩვენი ქვეყნის მომავალი. ამიტომ შეიქმნა ეს არაერთი პროექტი, სადაც ჩაერთვნენ აქტიური მოსწავლეებიც და შეიძლება იყვნენ ისეთები, რომლებიც ძალიან კარგად შეიძლება არ სწავლობდნენ. 1000-ნები კი არ ჩართულან ამ პროექტებში. აქტიური ბავშვები, რომლებსაც მოსწონთ რაღაც როლის შესრულება აქვთ, ლიდერობის ამბიცია. გააკეთეს არაერთი პროექტი, მათ შორის ბავშვთა შრომასთან დაკავშირებით ჰქონდათ ისეთი კლიპები გაკეთებული, რომ ჩვენ დაგვირეკა სამინისტროებმა და გვითხრეს, რომ სად მუშაობენ ეს ბავშვები. ანუ ვიფიქრეს, რომ როლს რომელსაც ასრულებდნენ იყო რეალური ეს როლი და მე ვხსნიდი, რომ ეს იმიტაცია იყო და ეს ბავშვები არ მუშაობენ ფიზიკურად, ნამდვილად ვარწმუნებდით. მოქალაქეს ზრდის სკოლა. თუ კი ეს მიმართულება ხელმძღვანელს არ აქვს, რომ ყოველ წამს და წუთას შეახსენოს თავის მასწავლებელს და შეახსენოს იმ კოლექტივს და სასკოლო თემს და მშობელსაც, რომ ბავშვი არის ჩვენი ქვეყნის მომავალი, განვითარება იქნება ყოველთვის ისეთი, როგორიც ახლა გვაქვს და მე მგონი მაინც და მაინც კმაყოფილები იმ სიტუაციით არ ვართ, სადაც ვართ. პირადად მე როგორც დირექტორი ვხედავ უამრავ გამოწვევას ამ მიმართულებით, განსაკუთრებით როგორც თქვით გოგონები. აი ჩვენი ხელმძღვანელობა გვაქვს მოსახლეობაში ნამდვილად, რომ სკოლაში ყველა პროექტში არიან გოგონები ნამდვილად ჩართულები. მაგრამ როგორც კი სკოლის ფარგლებს უნდა გავცდეთ, სადღაც უნდა წავიდეთ თქვათ ბათუმში, იმ წამსვე ჩვენ ვაწყდებით ამ სტერეოტიპებს და ამ პრობლემებს. მე-5 წელია, მე მგონი ხვალ ხდება 5 წელი, როგორც მახსოვს მე რაც დირექტორი ვარ, პირველი 3 წელი იყო ჩემთვის ურთულესი. აი ამ რეფორმებით, ცვლილებებით, თუნდაც იმ კაცრი დისციპლინით, დღეს საკმარისი ნდობა გვაქვს, მაგრამ მაინც გვჭირდება ჩვენ მოლაპარაკებები გოგონების მშობლებთან, რომ დედას გეფიცები, მამას გეფიცები, ყველაფერი კარგად იქნება, გაგვატანე, არაფერი ცუდი იქ არ მოხდება და განსაკუთრებით ეს აქტიური გოგონების მშობლებთან ხდება და პირადად მე თუ არ იმყოფები პროექტში, პირადად შორენა, ხო, შეიძლება არ გამოუშვან. პირველი კითხვა ეს არის თუ არა შორენა იქ, სადაც მიდიან. და ესეც კი მე ძალიან მიხარია, რომ აქვს თქვათ ის ავტორიტეტი, რომ მე თუ ვარ გოგონებს უშვებენ, მაგრამ მე მგონი ეს უნდა შეიცვალოს. ერთი შორენაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული გოგონების აქტიურობა. თქვენ ამას ახერხებთ და არის ის მიღწევები და უკვე გოგონების ჩართულობას ვხედავთ სხვადასხვა საქმიანობაში, აქტიურობებში. საერთაშორისო ბანკებში წხოვდა ჩვენ გოგონების მაგალითზე, სწორედ რომ არის ხშირად. მრავალეთნიკურია ჩვენი სკოლა, კი, ჩემი სკოლაც მრავალეთნიკურია და ბედნიერი ვარ იმით, რომ წელს აზერბაიჯანელი მოსწავლეები გოგონები მოვიდნენ. ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი მიღწევა, რომ უკვე ცნობიერება ალამაღლეთ იმ დონემდე, სწორად ამიტომ არის, რომ სკოლა არის დამფუძნებელი შესაძლებლობების ასრულების გარეშე და
გოგონებს უშვებენ უკვე მეტნაკლებად. ჯერ კიდე საქმე წინ გვაქვს ამ კუთხით განსახორციელებელი, მაგრამ ვთვლი რომ სერიოზული ნაბიჯები გადავდგით უკვე. თანდათან შევინამ თქვენს ყველაზე საუბრობთ და არ შემიძლია არ კითხოთ, რა პასუხისმგებლობას განიჭერთ ის ფაქტი, რომ თქვენი სკოლის ორი მასწავლებელი გულისხმობ გიორგი ჭაუჭიძეს, რომელიც წლის 2019 წლის საუკეთესო მასწავლებლად დასახელდა და ასევე თემოს უყაშულს, რომელიც სამოქალაქო განათლების კუთხით წლის საუკეთესო მასწავლებლის სტატუსი მოიპოვა. როდესაც ორივე წარმატებული მასწავლებელი ჩვენ აქ ეთერში ყავდა, ორივე საუბრობდა, რომ აქ იყო ორივე წარმატებაში შორენას როლი. არ ხშირად რომ ვიბიძგებს, არ ხშირად რომ გვეტყვის გინდა აქ უნდა გააკეთო. პასუხისმგებლობა როგორც დირექტორის, როგორც პედაგოგის მხრიდან მოგიწევთ. რა თქმა უნდა, გიორგი და მე კოლეგები ვიყავით 15 წლის წინაც და ჩემი და გიორგი ჭაუჭიძის ურთიერთობა გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებულა. რაც შეეხება თემურს უყაშვილს, მან პროფესია შეიცვალა ჩემი დამსახურებით, იყო იურისტი და მე ვიყავი მისი ტრენერი და ერთი წლით იყო დამხმარე პროგრამაში მასწავლებელი სადახლოში ჩემთან ერთად და პირველი ნაბიჯები ჩემთან ერთად გადადგა მან და ამ ხილში მე შევიყვანე პედაგოგობის ნამდვილად მაქვს ალბათ ეს დამსახურება. ასევე ბევრ ადამიანთან, რომელსაც პროფესია შეიცვალეს, რომ გამხდარიყვნენ ჩემი გუნდის წევრი და უმრავლესობა ჩემი ადმინისტრაციის ყოფილი მოსწავლეები არიან, აი ეს კრისტალებით წამოზრდილი თაობა, რომლებიც არ ატარებენ წინა, ასე ვთქვათ, თაობების ტვირთს. ზოგადად მე ვფიქრობ, როდესაც იმარჯვებს კონკრეტული ადამიანის სკოლის თემიდან, იმარჯვებს სკოლა და იმარჯვებს გუნდი, ჩვენ ყოველთვის პირველივე დღის სკოლის, როგორც კი გავხდი ამ სკოლის ხელმძღვანელი, მე დავიწყე გუნდის შემოკრება, გუნდის, რომელშიც ვხედავდი ენთუზიაზმს, რომელსაც სჯერა მომავლის და არ იტყვენ რა ჩემი საქმეა ეს და გიორგი ჭაუჭიძეს მე შევთავაზე ჩემ სკოლაში დასაქმება და მითხრა ეს დიდი პასუხისმგებლობაა, რადგან ალბათ მოთხოვნებიც მაღალი გვაქვს ჩვენ და ძალიან ისეთი სკოლა გვაქვს, საათით აწყობილი, ასე ვთქვათ. თუმცა ალბათ მე ვფიქრობ, რომ სამართლიანობა ზოგადად სამყაროს ნაკლებად აქვს, მაგრამ ჩვენ სკოლაში ეს სამართლიანობა არის. როდესაც ხელმძღვანელი არის არა უფროსი, არამედ ჩემი მეგობარი და ყოველ წამს, ყოველ წუთს მე ვხედავ მათში პოტენციალს. გიორგიში იყო ეს პოტენციალი, გიორგის გუნდა საოცარი რესურსი, რატომ არ უნდა წარგვედგინა? ჩვენი ინიციატივა იყო, რომ გიორგი ყოფილიყო წარდგენილი თემოს, რა თქმა უნდა, ასევე სხვა პედაგოგებსაც წარვადგენთ ჩვენ, ახლა არ ვისაუბრებ წინასწარ ამაზე. როდესაც შემოდის კადრი, მას აქვს რესურსი და სჭირდება გვერდში დგომა. ის წარდგენას ნომინაციებზე კონკურსზე გულისხმობ? კონკურსზე წარდგენამ და ჩვენ გარკვეული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, გავიარეთ და ჩემს სკოლაში მე შემიძლია ვთქვა, რომ არიან ძალიან აქტიური მასწავლებლები, რომლებსაც მხოლოდ სჭირდებოდა თქმა, რომ შენ ეს შეგიძლია. ჩვენი სკოლა არაქართული რომან სკოლებში არის პირველ ადგილზე სერტიფიცირებული მასწავლებლების რაოდენობითაც ალბათ გეცოდინებათ ეს 91 მასწავლებლიდან ჩვენ ყავს 2 მენტორი, ну, რაბიცე 70% უფროსი მენტორი და წამყვანი მასწავლებლები და როცა მე დირექტორი გავხდი, მარტო ერთი იყო. მე კი არ შევცვალე ეს ადამიანები. უბრალოდ მათ ვუთხარი, თქვენ შეგიძლიათ. ალბათ შევია, იძულებული ვარ შეგაწყვეტინოთ, რადგან მაყურებელი გვყავს ხაზზე და მოდით მოვუსვინოთ ერთად ჩვენს მაყურებელს და შემდეგ დავფიქრეთ. საღამო მშვიდობის, პირდაპირ ეთერში ხარ, ბრძანეთ. გვესმის ჩვენ გის დიახ, ბრძანეთ, პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენ გესმით? მე არ გესმის. მე მაინტერესებს, ანუ ვინაიდან თან საინტერესო თემაა და მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამისთვის ასეთ აქტუალურ საკითხს რომ ეხებით. მე ჩემი შეკითხვა შემდეგში მდგომარეობს. შეიძლება დაწყებით კლასებში მოსწავლე ვერ იაზრებდეს საკუთარ მდგომარეობას, მაგრამ აი შემდეგ კლასებში მე-9 კლასში თვითონ გაუჩნდეთ რაღაც ჩაკეტილობის ცნობა მეგობრებთან თანატოლებთან აი ეთოს აი მე მაინტერესებს თუმარ შეიძლება ვიღაცა გვიყურებს მარნეულს რომელიც არის და არის გარდამავალ კლასში რას ურჩევდა თქვენი სტუმარი მას კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა კითხვისთვის, რომ გვიყურებთ 0347 22 15 ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი კითხვა დაუსვათ პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმრებს. ანუ კითხვა იყო მოსწავლე, რომელიც დაწყებით კლასში სწავლობს და არის განსხვავებული შესაძლებლობის მქონე, მოდით ასე ვიტყვი, შესაძლოა დაწყებით ასაკში ვერ აცნობიერებს, ვთქვათ და არ არის იმდენად ჩაკეტილი, როდესაც ვთქვათ მაღალ კლასებში გადავა. რას ურჩევდი, რა რეკომენდაციებს გაცემთ, რომ ის არ იყოს შემდეგ ასეთი ჩაკეტილი და გაიხსნას მოსწავლეებთან და ზოგადად საზოგადოებამაც უფრო სხვანაირად შეხება. როგორია თქვენი რჩევები? პირველ რიგში მინდა
მადლობა გადავუხადო ამ შეკითხვისათვის და გული ამით უყვდა სიმართლე რომ გითხრათ. სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანები უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებენ ჩვენსგან და მე ვთვლი როგორც ნებისმიერი რიგითი მოსწავლე სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეც არის რიგითი მოსწავლე, ამიტომ თითოეული პედაგოგი ვალდებულია და მით უმეტეს ადმინისტრაცია სკოლის მას უპოვოს ის ნაპერწკალი, ის პატარა თესლი, რომელიც უნდა გავაღვივოთ. ეს არის ჩვენი ვალდებულება და მე გირჩევდით რომ შეარჩიოთ ისეთი სკოლა, სადაც ასწავლიან სულით პედაგოგები, მერწმუნეთ თქვენი შვილი აუცილებლად იქნება ბედნიერი და გარდატეხის ასაკი, როგორც თქვენ შულს ეხება, ის ეხება ნებისმიერ მოზარდს, რომელიც არის მე-6, მე-7, მე-8, მე-9 კლასის მოსწავლე და ამიტომ მას აუცილებლად ჭირდება სპეციალური მიდგომა. შევდოდია ხო პასუხეთ კითხვას? იცით ახლა კითხვა იყო ზოგადი და კონკრეტული მიმართულება რომ დაეკონკრეტებინათ თქვათ რომ რა შესაძლებლობაზე იყო საუბარი, იმიტომ რომ უსინათლოსთან სხვა მიმართულება არის არა, ზოგადად რომ თვითონ არ ჩაიკეტოს და ზოგადად შეიძლება დაწყებით კლასებში ვერაცნობიერებს თქვათ იგივე თვითონ არის ეს ინტელექტუალური შეფერხება ძალიან ხრმა არის და ძალიან ისეთია ზოგადად ინკლუზიური განათლება. მე ვიტყოდი რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ კლასის დამრიგებას, სადაც არის ეს ბავშვი, რომ ნებისმიერი მოსწავლე არის სოციუმის წევრი, შეიძლება არ იყოს სპეციალური საჭიროების მქონე, მაგრამ ნებისმიერი ტიპური განვითარების ბავშვი შეიზღუდოს კლასში ან გახდეს ბულინგის მსხვერპლი. ძალიან დიდი როლი აკისრია სანამ დირექციამდე მივალთ, ასე ვთქვათ, საფეხურამდე კლასის დამრიგებას, რომელმაც სწორედაც რომ ინფორმირება უნდა გაუწიოს მშობელსაც, კოორდინირებულად უნდა ითანამშრომლოს სპეცპედაგოგთან და რა თქმა უნდა დირექციასთანაც, მაგრამ პირველ რიგში სპეცპედაგოგი ძალიან დიდ როლს ასრულებს და არსებობს ისგ ჯგუფი, რომლებიც იმუშავებენ ინდივიდუალურ გეგმას ამ მოსწავლისთვის და ძალიან დიდ როლს ასრულებს სწორედ საზოგადოებასთან ადაპტირება. აქ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ფუნქციონირებს ინკლუზიური განათლების ცენტრი სკოლაში და თუ კი თქვენ რაღაც გარკვეულ პრობლემას აწყდებით, ჩვენი სკოლის კარი ღია ამ თემისთვის, თუ კი ჩვენ გვექნება ადგილი, აუცილებლად მივიღებთ ამ მოსწავლეს, თუ კი თქვა ჩვენ იმ კლასში არ გვექნა ადგილი, გავუწევთ რეკომენდაციას იმ სკოლას, სადაც სწავლობს ეს ბავშვი, ამ მშობელს და ავხსნით როგორ გაუადვილდეს გარდატეხის ასაკი მოსწავლეს, რომელიც ტიპური განვითარების ბავშვებისთვისაც საკმაოდ რთულია ყველა ჩვენგანი შვილებისთვის და ზოგადად არის საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი ასაკი. კალბატონო მარნა, თქვენთან იყო ასევე თქვენ სკოლაში სწავლება ფასიანიაო, ასეთი კითხვა. იცით რა, ჩვენ სკოლაში არის სწავლება ფასიანი, სახელშეკრულება ურთიერთობა და ძალიან ბევრი უფასოც გვყავს, ამიტომ ჩვენ ხმამაღლა ვაცხადებ, რომ არ შეიძლება სკოლა იყოს კომერციული სტრუქტურა. სკოლა არის სკოლა და პირველ რიგში ემსახურება მოსწავლეებს. ამიტომ ჩვენი სკოლის კარებიც ღია არის ნებისმიერისათვის და თუ საჭირო იქნება, უანგაროდ მივიღებთ მას. მინდა ისევ დავუბრუნდეთ ქალბატონო შორნა ჩვენ წიგნს, რომელსაც ქვია შემოვალ-ეტლით, თუმცა ვიდრე ამ წიგნის და გმირის შესახებ ვისაუბრებთ, როგორც დავაანონსეთ, რომ უფრო დეტალურად უნდა მოგვიყვეთ, თუ რა ბარიერებს აწყდება გოგონა, რომელიც ეტლში ზის, რომელსაც შეუყვარდება შემდეგ, მოდით ასე ვთქვათ, სამხედრო მოსამსახურე, სამხედრო მოსამსახურე და რა მოხდება? ჩვენ ვნახოთ ერთად სიუჟეტი, რომელიც ჩვენ მოვამზადებთ. მე ვთხოვ ჩვენს რეჟისორს, თუ შესაძლებელი ეთერში ერთად ვნახოთ ფილმი და შემდეგ დავბრუნდეთ კვლავ პირდაპირ ეთერში. თუმცა ვიდრე გავალთ სიუჟეტის სანახავად, მინდა კიდევ ერთხელ ტელეფონის ნომერი გამოვაცხადო 0347 22 15 92. დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე, ასევე ნებისმიერი კომენტარი შეგიძლიათ დაწეროთ მარნეული ტივის Facebook live გვერდზე. შემოვალ-ეტლით ქართველი მწერლის, ლიტერატურის მცოდნისა და პედაგოგის შორენა ხუხუას სადებიუტო წიგნია. წიგნის შექმნილი კონკურსის გახდი ბესტსელერის ავტორის ფარგლებში. თემა გამოვიყენე, რა თქმა უნდა, ჩვენი რეალობა,
სადაც ცხოვრობ ჩვენ, ზოგადად ძალიან დიდ როლს ასრულებს კონტექსტი, ხო, ლიტერატურული კონტექსტი მწერალთანაც, რაზე წერს ის. ხო, მწერალი ისეთი ხმამაღალი სიტყვა, მწერალს მე საკუთარ თავს არ ვუწოდებ ამ წუთასაც, როცა მეკითხები რა პროფესიის ხარ, ყოველთვის ვამბობ მასწავლებელი. ვფიქრობ, რომ მასწავლებლის პროფესია არის ის, რომელშიც მე შევდექი როგორც პედაგოგი. რაც შეეხება მწერალს, მწერლობის გზა არის სხვა და მწერლის შექმნილ ნაწარმოებებზე მომავალი იტყვის თავის სიტყვას და თუ კი წიგნი ერთ დღეს პოპულარული შეიძლება ხვალ საერთოდ არავის არ ახსოვდეს, ასე რომ მე ვარ თუ არა მწერალი ამას იტყვის მომავალი და მე ვერ განსაზღვრავ საკუთარ თავს, ვერ უწოდებ მწერალს. ავტორმა წიგნის შეზღუდულ შესაძლებლობებს და საზოგადოებაში მათ ინტეგრაციას მიუძღვნა. წიგნი შეეხება ახალგაზრდა მე ვფიქრობ, რომ 35 წლის არ არის, ხა ძალიან მოხუცები, არა მარტო 35 წლის ვიყავი, დაახლოებით 40 წლამდე ვიყავი, ხო, რა დავწერე. და 35 წელი არის მნიშვნელოვანი ასაკი, შუა ასაკი, სადაც მე ვფიქრობ ქალისთვის, ახალგაზრდობისა და ახალგაზრდობიდან ერთი ნაბიჯის გადადგმის და ვფიქრობ, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების ასაკი, ასე მგონია ფსიქოლოგიურადაც. მინდოდა მეჩვენებინა ქალი, რომელიც არის ძლიერი, შეიძლება იყოს სუსტი და ამ სისუსტით იყოს ძლიერი. დამარცხეს, თქვა, არ გაუმართლოს თუნდაც პირადში, თუნდაც იმ ავარიაში, რომელზეც მე ვსაუბრობ, გამოყენებული მაქვს საკუთარი ბიოგრაფია. ხშირად ნაკლებად მithვლიან ხოლმე რომ ბიოგრაფიიდან ამოდის თქვა ავტორი, მაგრამ მაინც მგონია რომ მეტი წილი ავტორი ამოდის ბიოგრაფიიდან და საკუთარი ემოციებიდან რომ შეაფასოს სხვა ემოციები და შექმნა ახალი საკუთარი გადაფასება და შეფასება უნდა შეგეძლოს. ის თავად ეტყით მოსარგებლე იყო და წიგნი საკუთარი გამოცდილების გათვალისწინებით დაწერა. მინდოდა მეჩვენებინა საქართველოსთვის, ჩემი მკითხველისთვის ის სივრცე, სადაც უწევთ შეშემოპირებს ცხოვრება. რადგან არ არის აუცილებელი ყველა მოუყვეთ ავარიაში რაღაც დაგომართოს აუცილებლად რომ დავინახოთ ის ბარიერები, რასაც ეტლის ბორბლები ხვდება. და ამ ვფიქრობ, ჩემი წიგნის მნიშვნელოვანი დამსახურება ის არის, რომ მკითხველი ჯდება ეტლში გმირთან ერთად და ხედავს ყველა ბარიერს, რასაც აწყდება ჩემი მთავარი გმირი. ეს არის სოციალური რომანი, ქონდა სოციალური მიზანი და როგორც ვიცი, მიზანზე გავიდა, რადგან მას ყავს ამდენი მკითხველი, რადგან გაიყიდა ის ევროპაში, რადგან იყო მისი გერმანული წიგნის პრეზენტაცია, უცხოელების აღიარება მაინც ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის, რომელიც 3 მილიონი ნახევარი ადამიანის ენაზე წერს, ძალიან მნიშვნელოვანია. მე რა უნდა შევაქო საკუთარი ნაწარმოები შეიძლება შეაქონ, გააკრიტიკონ და მაინც არ ნიშნავს, რომ რეალური შეფასებაა ეს. ლიტერატურას შეაფასებს დრო. ჩემი გზავნილი არის ის, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერი პრობლემის შექმნისას, როცა დამარცხებული ხარ, თუნდაც თვლი, რომ ამის იქით საშველი არ არის, ყოველთვის ადამიანში არის ძალა, განსაკუთრებით ქალში, ქალი რომელიც დედობით არის ზოგადად, დედობის ნიჭი რომ აქვს, მე ვფიქრობ ძალიან ძლიერია, ამიტომ სამყაროს გადარჩენა დგას ქალზე, ასე მგონია. და ვაჩვენე ძლიერი ქალი, რომელიც შეიძლება ფიზიკურად მარტო იყოს, აუცილებელი არ არის ყავდეს გვერდზე, ვიღაცასაც ჩამოეკიდება, მას შეუძლია საკუთარი თავი თვითონ მართოს და დამარცხებით უფრო გაძლიერდეს. მე ვფიქრობ, ეს წიგნი სტიმულს აძლევს ადამიანებს, მე მწერენ ეტლით მოსარგებლების გარდა მათ ვისაც პრობლემა ქონია და უთქვამთ, რომ სიცოცხლის სურვილი, მოტივაცია დაუბრუნა ამ წიგნმა და ერთ ადამიანს თუ კი დაუბრუნებდა ეს მოტივაციას, მე ვფიქრობ, როგორც ავტორს ამ წიგნის, აი ეს მიზანი შესრულებული მაქვს, ვისაც დაიწერა. ანუ ჩემი წიგნი დაიწერა კეთილი მიზნით ემსახუროს საზოგადოებას და ხალხს. ხელოვნებისთვის მე მესმის ეს რას ნიშნავს ხელოვნებისთვის, მაგრამ ჩემი წიგნი ამ შემთხვევაში არის ხელოვნება ხალხისთვის, სოციალური რომანი, ჟანრშიც ასე. ლიტერატურული კონკურსის გახდი ბესტსელერის ავტორი, ერთ-ერთი გამარჯვებული შორენა ხუხუა ახალ რომანზე მუშაობს. თემა აფხაზეთია, დეტალებს ავტორი ჯერჯერობით არ ასაჯაროებს. ფიქრობ, მეტად საინტერესო სიუჟეტი იყო, ანუ უფრო დეტალურად თუ როგორია ეს წიგნი, რაზეც ჩვენ საუბრობდით. ქალბატონო შორენა, ეს წიგნი გერმანულ ენაზეც არის, როგორც ვიცი, ნათარგმნი, სამ ქვეყანაში იყიდება და დიდი პოპულარობით სარგებლობს შემოვალ ეტლით. ჩვენ დავაანონსეთ, რომ მოკლედ გვეტყოდით, ანუ გარდა იმისა, რომ ეს იყო თქვენი ავტობიოგრაფიით ნაწილი ქონდათ გამოყენებული, თქვენი მთავარი სლოგანი იყო ადამიანს სამყაროს შეცვლაც კი შეუძლია და ქონდათ რამდენიმე ერთ ინტერვიუშიც, რომ თუ დამარცხდი აუცილებლად წამოგაყენებენ გაბედე, იცხოვრე და აუცილებლად ყველაფერს მიაღწევ. გვერდით არ ჩაგიაროს, ხო? ხო, ეს ერთ-ერთ გადაცემაში ვთქვი და ვფიქრობ, ჩემი ცხოვრებიდანაც ვისაუბრე, რომ როდესაც დამარცხდები, წაიქცევი, ხა მე ისე წავიქეცი და ისე დავიმტვერი იმ ავარიაში, ნაწილ-ნაწილ. კიდევ ერთხელ შეგაწყვეტინოთ, რასაც კლავს თქვენთან გადმოვაკითხვით, დიახ, მაყურებელი გყავს ხაზზე, მოდით უპასუხოთ და შემდეგ. საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ.
გისმენთ? გისმენთ საგამომშვიდობის. ხوار გაითი შეკავშირი? დიახ. მე ვარ მშობელი და ძალიან მაინტერესებს რა უნდა გააკეთოს რეგიონმა რომ აი სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლის მშობელს რომ არ ეთაგილებოდეს, არ წხვენოდეს და ათაც რაღაცას არ განიცდიდეს, რომ ჩაერთოს ბავშვი ამ ჯგუფში. აი რაც რჩევებს მოგცემ და თქვენი სკოლის თქვენი სტუმარი, სკოლის დირექტორი როგორც გავიგე. დიახ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები ასე აღმოჩნდა, რომ ორივე სკოლის დირექტორი ყავს და აბედნიერო ამ კითხვას ორივე უპასუხობს, რადგან ორივე დირექტორი სწორედ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით აქტიურად მუშაობს. ალბათ კითხვა გაიგეთ, რა უნდა გააკეთოს მშობელმა, რომელსაც ასეთ განსხვავებული შესაძლებლობის მქონე შვილი ყავს და რომ ის იყოს აქტიურად ჩართული და რა ვიცი, ასე თქვა, არ იგრძნოს ის სირცხვილის გრძნობა, რომელიც სამწუხარო დავეთანხმებ, რომ დღეს კიდევ არის. საკმაოდ რთული შეკითხვა იყო და ემოციურიც ჩემთვის, იმიტომ რომ არაერთხელ შევხვედრი ვარ მე მშობლებს, რომელსაც ჰქონდათ ამის პრობლემა, რომ გამოეშვათ თუ არა სკოლაში ბავშვი. მე ვფიქრობ, მშობელთან მუშაობისა და მშობლის ჩართულობის თემა ცალკე პრობლემაა ჩვენი განათლების. მე ვფიქრობ, ინფორმირება მეტი უნდა იყოს, საზოგადოება ახლა უფრო გააქტიურებულია, და მშობელთა ორგანიზაციები შექმნილია. და თვითონ მშობელს მე ვეტყოდი, რომ უნდა გაიაზროს, რომ შესაძლებლობები არის ყველასი განსხვავებული, ჩემიც, თქვენიც. მე ხშირად მithქვამს მშობლისთვის, რომ მე ვიჯექი მეტლში არ უშვებდნენ ერთ-ერთი მოსარგებლეს სკოლაში და ასწინებენ, მე უბნებოდა მშობელი და ვერ გამოუშვებ მე მას. დიაგნოზი ჰქონდა ცერებრალური დამბლა, თუ არ ვცდები, მიმართულება. სკოლაში დირექტორი და მასწავლებელი უნდა გახდეს მოდელი ბავშვებისთვის, როგორ მოექცნენ ასეთ მოსწავლეს, როდესაც კლასი ხედავს მithumetes პატარა ასაკში, რომ მისი თანაკლასელი განსხვავებული შესაძლებლობის მიუხედავად არის აბსოლუტურად ჩვეულებრივ მოეთხოვება მას ნიშანად, სიბრალული არავის არ ჭირდება, ჩემო კარგო. განსაკუთრებით საზოგადოების სიბრალული ეს არის ყველაზე მეტად დამღუპველი, მე ასე მგონია. და პოზიტიური დისკრიმინაცია. პოზიტიური როცა გეცოდება, გებრალება და ნიშანს ისე უწევ, მხოლოდ იმიტომ რომ რაღაცა პრობლემას ხედავ. ეს არის მე ვფიქრობ უფრო სახიფათო, ვიდრე თუნდაც ეთაკილებოდებს მშობელს რაღაცა. და მშობლის მხარდაჭერა არის უმნიშვნელოვანესი ბავშვთან. თუ კი ბავშვისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი მშობელი მას ეუბნება, რომ შენ ყველაფერი კარგად გექნება და შენ ხარ განსხვავებული, მაგრამ ამითი ცუდი კი არა, პირიქით მეტი შესაძლებლობები გაგიხსნა ბედმა. ამ შემთხვევაში ბავშვი თავისას ირწმუნებს და იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გარემო ბავშვი, სადაც იზრდება და შემდეგ მოდის სკოლა ბავშვი, სადაც ვითარდება. ძალიან მნიშვნელოვანია მშობლები იყვნენ უფრო ინფორმირებულები, უფრო გაეცნონ იმ სიტუაციას, რაშიც შეიძლება მოხდეს მათი შვილი და ყვავილივით და მცენარესავით არ მოექცნენ შვილებს, რომ სახლში მყავდეს ვაჭამო მოუარო და გარეთ არ გამოუშვა, იმიტომ რომ აუცილებლად დადგება დრო, როცა ცხოვრება მის შვილთან მაინც მივა და პოზიტიური დისკრიმინაცია რისგანაც უნდა დავიცვათ ხოლმე ბავშვები, მე ასე მგონი. ქალბატონო მარინა, თქვენც რომ უპასუხოთ კითხვას, ქალბატონს რომ დაგვანახონ ასეთი მოსწავლეების, ასეთი მოზარდების დადებითი მხარეები, რომ ჩვენ უკეთ დიდი დრო არ წაგვართვას გაცნობის პროცესმა და აი ამ დადებითი კუთხით მიუდგეთ მოსწავლეს და უფრო მეტად ვიმუშაოთ მის განვითარებაზე, იმისათვის რომ მოხდეს მისი ინტეგრირება საზოგადოებაში და სრულუფლებიანი წევრი გახდეს მისი ხედვით და მისი მშობლის ხედვით. ამისათვის ისე და ისე ჩვენ ვართ მზად რომ დაგეხმაროთ და მე ვთვლი რომ პირიქით ეს დადებითი მას უფრო მეტ პოპულირებას მოუტანს და უფრო მეტად გაზრდის მის ცნობიერებას იმ კუთხით რომ ის ჩვეულებრივი რიგითი ჩვენაირი საზოგადოების წევრია. და მეც თავს მივცემ უფლებას და ვიტყვი რომ თამამად შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, გარემოა თავად შეზღუდული, ასე რომ რაც შეიძლება მეტად იაქტიურეთ იმისათვის, რომ ეს შეზღუდული გარემო შეიცვალოს და მოერგოს ისევ იყოს ისეთი, რომ არ არსებობდეს გარემო შეზღუდვით. ასე რომ ყოველთვის ალბათ ჩვენ შეგვიძლია გარემოს შეცვლა საზოგადოებასა მთლიანად სამწუხაროდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული და სახელმწიფოს დიდი მისია აკისრია რა თანხებს დახარჯოს სამმართველობით და რა სიფრთხილეს გამოავლენს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გულში არ გვქონდეს ეს ბარიერი და გულში შეუზღუდავთ ერთმანეთს გზას.
ზოგადად 21 საუკუნე ძალიან სწრაფად მიქრის, კლიჟური რიტმით მიქრის და ერთმანეთთან გაუცხოებული ვართ ადამიანები და გვავიწყდება რომ ჩვენ ერთად ყველაფერი შეგვიძლია. აი ხანდახან ამ ცხოვრების რიტმში უნდა შევჩერდეთ და ჩვენს თავს ვუთხრათ, რომ ყველაფერი შეგვიძლია, იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი, ვისაც პრობლემა არ ქონია და არ უთქვამს რომ ნუ თუ ეს დასასრულია რაღაც საკითხში. აი დასასრული არასდროს არ დგება თუ კი შენ ფიქრობ რომ არ დამდგარა დასასრული. საკუთარი თავის წმენა ძალიან მნიშვნელოვანია და ერთმანეთს რომ ვენდოთ. პატარა ბავშვები ერთმანეთს ენდობიან და დიდები ვივიწყებთ ხოლმე ამას და დიდებს გვეში მიაგულწრფელობის. ნუ მოუწოდებდი კიდევ ერთხელ ჩემს მაყურებლებს, ვეტყოდი, რომ გაბედეთ, იცხოვრეთ, რომ ცხოვრება გვერდით არ ჩაგვიაროს და ბოლოს არ ვიგრძნოთ, რომ არ ვიცხოვრეთ ისე როგორც გვინდოდა. რადგან ერთხელ მოვდივართ ამ ქვეყანაზე და თავისუფლება არის ის, რაც ჩვენ ღმერთმა მოგცა და არჩევანის გაკეთების თავისუფლება არის უმნიშვნელოვანესი რამ, რაც გააჩნია ადამიანს. 0347 22 15 92 შეგიძლიათ ტელეფონის ნომერზე დარეკოთ და ნებისმიერი კითხვა დაუსვათ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. ასევე შეგიძლიათ კომენტარის სახით გამოგვეხმაუროთ მარნეული ტივის Facebook გვერდზე, ასე რომ მიაქტიურეთ, რაც შეიძლება მეტი კითხვა დასვით პირდაპირ ეთერში. ქალბატონო მარინა, მე არ შემიძლია არ კითხოთ იმ აქტივობების შესახებ, რომელსაც გულისხმობს იგივე სოციალური მიმართულებით, რომელსაც თქვენი პროექტის ფარგლებში ქვეყნის რეგიონის მასშტაბით ახორციელებდით. ეს იყო სოციალური გარდერობი, პროდუქტები, თქვათ, ვისაც არ აქვს იმათთვის, მოსწავლეების, ახალგაზრდების ჩართულობა სხვადასხვა მიმართულებით. რამდენად მნიშვნელოვანია და მიზანი რას ემსახურებოდა მსგავსი ინიციატივების შესრულების დროს? როდესაც მსგავსი პროექტები წამოვიწყეთ, დავიწყეთ, არ მეგონა თუ ასეთი პრობლემის წინაშე ვდგავართ. გავხსენით პირველი სოციალური გარდერობი ბოლნისში, მე ვერ ვიტყვი რომ ეს ჩემი ინიციატივა იყო, ჩვენ მეგობრობის ხიდის ფარგლებში გორის მე-12 სკოლასთან ვართ დამეგობრებულები და იქ მათ გახსნეს და ინიციატივა წამოვიღეთ ბოლნისში ჩვენ და სამწუხაროდ გვირეკავენ დღესაც ძალიან ბევრ მოქალაქეს სჭირდება ჩვენი დახმარება და ჩვენ სახლში ძალიან ბევრი ნივთი გვაქვს ისეთი, რომელსაც ან იშვიათად ვიყენებთ, ან არ ვიყენებთ საერთოდ. როდესაც გავხსენით სოციალური გარდერობი, უკვე 2 წელია ფუნქციონირებს გარდერობი და დავინახეთ როგორი მოთხოვნადია, გადავწყვიტეთ ეხლა ვხსნით მაცივარს იმისათვის, რომ ჯერ გავხსენით გარდერობი, შემდეგ საყოფაცხოვრებო ნივთები მივამატეთ, გვირეკავდნენ, ვაწვდიდით ამ ოჯახებს ამ პროდუქტი იყო, ტანსაცმელი იყო თუ საყოფაცხოვრებო ნივთებია და ეხლა გსულს გარდერობიდან გადავინაცვლოთ მაცივარამდე და მაცივარი დავდგათ ბოლნისში. ასევე სიკეთის ეპიდემია, რომელსაც ჩვენ სისტემატიური და უკვე ტრადიციული ხასიათი აქვს, იბის აქცია იმისათვის, რომ დავინახოთ ღიმილი, რაც ძალიან იშვიათია დღეს, ხომ? და მწყურია, როდესაც დავდივართ ქუჩებში, ვხედავთ მოწყენილ და ჩაფიქრებულ ხალხს. და ბავშვობიდან, როდესაც კორპუსებში ვცხოვრობდი ხოლმე და ვიყურებოდი ფანჯრიდან, ყოველთვის ვფიქრობდი, ნეტა ეს ადამიანი, რომელმაც გაიარა, რას ფიქრობს, რატომ აქვს მოწყენილი სახე. სწორედ ამიტომ დავიწყეთ ფიქრი და სისტემატიური ხასიათი აქვს დღეს 8 მარტის მილოცვა, იბის აქცია, სიკეთის ეპიდემია, ვიკეთებთ პირბადეებს და წერთ, რომ სიკეთი გადამდებია და კამფეტებს ვარგებთ. ნუ უამრავი აქცია განხორციელდა ჩვენი სკოლის და ჩვენი ორგანიზაციის მიერ და ამავე დროს ჩვენი ყველა სცენარი ემსახურება ამას. სიკეთეს, სოციალურ პრობლემებს, იმისათვის რომ თუნდაც ბულინგი, იმისათვის რომ ძალადობის მსხვერპლი არავინ არ გახდეს, რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც ჩვენ უბრალოდ ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ კარგია, როდესაც მოზარდები დაინახავენ ამ პრობლემას თვალნათლივ. ამისათვის ჩვენ სისტემატურად ვწერთ სცენარებს, პირადად მე გახლავართ ამ სცენარების ავტორიც და რეჟისორიც და გაგვაქვს ამა თუ იმ რეგიონში ეს სპექტაკლები. დიახ, მარტო ძალადობა არა, ჩვენ ტურიზმზე საუბრობთ, ხო? და იშვიათია ადამიანი, რომელმაც
გაიცნო თუნდაც საკუთარი რაიონი. ეს აუცილებელია სკოლის მოსწავლის სწორად მივაწოდოთ მათ და ამას ემსახურება ჩვენი სცენარები ისევ დოკუმენტურ მასალაზე აგებული, თუნდაც ბოლნისის სიონზე გახსოვს შენიები ისევ აყვავდებიან, როდესაც კონსტანტინე გამსახურდიაკს აქვს მარტო მხოლოდ წყარო ამ კუთხით და ეს გავაჟღერეთ სიცოცხლე მსჯილები, აფხაზეთის თემატიკა, 9 აპრილის ცრემლიანი მოგონება იმისათვის რომ ახსოვდეს ეს ყველაფერი ბავშვებს და სიკეთე ვასწავლოთ, ღიმილი და სიცოცხლის ფასი, ამისათვის თვალნათლივ უნდა დავანახოთ და ყველა აქცია, ყველა სოციალური პროექტი ჩვენი ემსახურება სწორედ ამას. და დღევანდელი პროექტიც, რომელსაც სკოლა ეხლა განახორციელა უკვე სკოლამ და მიმდინარეობს ეს პროექტი, ისევ და ისევ სოციალურ თემას ეხება. ჩვენ ყველა სოფლის სკოლა, შეძლების დაგვარად მოვიცავით და შევქმნით ისეთი გარემო ჩვენს ირგვლივ, რომ მოდიან ისინი და ურთიერთობა ხდება მოსწავლეებს შორის ამ კუთხით. წიგნზე ვაპირებდი ქალბატონო შორნაში თქვენთვის ახლა კითხვის დასმას, თუმცა რადგან სკოლაზე და მოსწავლეების ურთიერთობა და ინტეგრაციაზეა საუბარი, არ შემიძლია არ კითხოთ. თქვენ სკოლაში ხორციელდება პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა უნივერსიტეტიდან სტუდენტების, პროფესორ მასწავლებლების თქვენ სკოლაში ვიზიტს. რას ემსახურება, საიდან წამოვიდა ეს მეტად მნიშვნელოვანი იდეა და საინტერესო რა გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს? ჩვენ მემორანდუმი გვაქვს რამდენიმე უნივერსიტეტთან გაფორმებული და მათგან ვიღებთ სტაჟიორებს, ვიღებთ პრაქტიკანტებს და ასწავლეთ ჩვენ სკოლაში როგორ გახდნენ კარგი მასწავლებლები. და ასევე ვიწვევთ ამ უნივერსიტეტის წარმომადგენლებს, რომ ბავშვებმა მარნეულში, თქვა შეიძლება მარნეულს გაცდენილი არ იყოს მოსწავლე და რო შეხედავს როგორ წარმატებული ადამიანი, რომელიც ჩამოდის და უხსნის რა გზა გაიარა ცხოვრებაში, რომ გახდა წარმატებული, მისი შეიძლება მოტივი და სტიმული გახდეს. ჩვენთან იმყოფებოდა ჩვენ ხუმრობით ვეძახით ხოლმე რექტორს ბატონი კახა შენგელია, რომელმაც არაერთი პროექტის შესახებ საუბრა მოსწავლეებს და ძალიან ბუნწვილად აუხსნა გზა როგორ გახდა ის წარმატებული ადამიანი. მის შემდეგაც ძალიან ბევრ მოსწავლეს გაუჩნდა სურვილი რომ მათ მის უნივერსიტეტში ჩაებარებინათ. ყავდა სხვადასხვა უნივერსიტეტიდან, ილიას უნივერსიტეტიდან ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტთან და ვფიქრობ სკოლა შუალედური რგოლია პროფესიასა და უნივერსიტეტს შორის და საბავშვო ბაღს შორის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ ადამიანებთან საუბარი, შეხვედრა, კონტაქტი, რომ შეიძლება ყველა მოსწავლე ვერ ჩაიყვანო თბილისში და ვერ დაათვალიერებინოს სხვადასხვა უნივერსიტეტი, მაგრამ მოწვევის დროს მათ ყველა შეუძლია დაუსვას შეკითხვა, გაეცნოს პროექტებს, პროგრამებს და პროფესიის არჩევის შესაძლებლობა ჰქონდეს. ახლა ჩვენთან შაბათ-კვირას ხორციელდება პროექტი პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით. მე-9 კლასის ზევით მოსწავლეები ესწრებიან, ეს გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაციის განხორციელებული პროექტი და ისინი ისწავლიან როგორ აირჩიონ სწორად პროფესიული განათლების გზები. რადგან მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი დიპლომიანი კი ყავს საქართველოს, მაგრამ აუცილებელია პროფესიული განათლების პოპულარიზაცია. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მე არ ვიცი რისი ბრალია, რომ უმაღლესი განათლების მიღება უფრო მიაჩნია მშობელს პრიორიტეტულად დასაქმების გარეშე, ვიდრე პროფესიული განათლება დასაქმებით, რადგან დასაქმების პრობლემა არის ქვეყანაში და პლუს პროფესიული კადრების პრობლემას დგას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება ჩვენ სკოლაში, შეგიძლიათ გააშუქოთ კიდევაც. აუცილებლად საინფორმაციო გაითვალისწინებთ, იმიტომ რომ ალბათ ხედავთ, რომ მარნეულის ტელევიზია ყოველთვის მზად არის ნებისმიერი სიახლე, აქტივობა, რაც ჩვენს არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ ქვეყნის მასშტაბით ხდება, მაყურებლის ყურამდე მიიტანოს. ქალბატონო შენია, ჩვენ წიგნზე წერან დავიწყეთ საუბარი, თუმცა არ დავამთავრეთ, რადგან მაყურებლის ზარიც ჰქონდა. მაგრამ მინდა აქვე გკითხოთ, როგორც მე ვიცი, თქვენ როდესაც ამ წიგნზე დაიწყეთ უშუალოდ მუშაობა, თქვენ გამოიკითხეთ არაერთი განსხვავებული შესაძლებლობის მქონე ადამიანი, პირი, თუნდაც ეტლით მოსარგებლე და მათ პირადად გაეცარით მათ საჭიროებებს. საჭიროებებს ეკა მე ვიცნობდი, იმიტომ რომ ამ საზოგადოებაში კიდევ კონსულტაცია გავიარე, პროფესიული კონსულტაცია, რაც შეეხება შეშემო პირთა სექსუალურ ცხოვრება. მე არ ყოფილი ახლა ხელხელის ტრამვის მქონე და ამ მიმართულებით ნამდვილად არ მქონდა თუ არ ჩავთვლით ჭორებს სერიოზული ინფორმაციები და სამედიცინო ლიტერატურას დამჭირდა რა თქმა უნდა დამუშავება, ექიმების რეკომენდაციებიც გავითვალისწინე და ასევე მქონდა ინტერვიუს სახით ჩავიწერე ადამიანთან, რომელიც როდესაც ადამიანი ხდება ეტლით მოსარგებლე, ტრენინგებს უტარებენ, როგორ ადაპტირდეს, ეს ჩემ წიგნში აღწერილი მაქვს, ცხოვრებასთან როგორ ადაპტირდეს და როგორ გააგრძელოს ოჯახური თუ სექსუალური ცხოვრება და კონკრეტულად ამ ტრენერთან მქონდა მე ინტერვიუ დაახლოებით 3 საათის განმავლობაში ვუსვამდი სხვადასხვა ძალიან პირად ინტიმურ შეკითხვებს და ეს ხდებოდა კაფეში, შემიძლია ვთქვა და ვერაფრით ვერ მიხვდა ვერავინ, ორი ადამიანი ერთი ეტლით მოსარგებლე
მიღებული მეორე ესეთი გოგო, რომელიც ეჭდა ბლოკნოტის ეჭირა და წერდა მღვდელსაც არ გავდი აშკარად არანაირად რატო ეკითხებოდა ამდენ პირად ინტიმურ დეტალს მეორე მამაკაც, რომელიც აი ესე უხერხულობის გარეშე უყვებოდა ყველაფერს მთელი კაფების მერე ჩვენ ძალიან ესეთი აქტიურად საუბრობდით ამაზე, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მსოფლიო ლიტერატურაში სხვათაშორის მე არ ვიცნო და არ ვიცი თუ არის თუ გამაცნოთ კარგი იქნება. სქესი შიშიმოპირს არ აქვს და მათ სექსუალური ცხოვრება მანამდე არ იყო აღწერილი და ამის გამბედაობაც ცალკე თემა იყო, როდესაც წერდა ძალიან უნერვიულობდი ამ თემაზე. სექსუალური შეშემო ქალი და სექსუალური შეშემო მამაკაცი ეს გმირების შეთავაზე მე საზოგადოებას და ამითი ჩემი თემი ძალიან კმაყოფილი დარჩა. თქვენს რომ ჩვენ რაღაცა სქესი გამოგვიჩნდა ამ წიგნის საშუალებით და არ გავხდით ის საზოგადოება, რომელსაც მხოლოდ რაღაც დღეებს ეძახიან და ხალხს ჩამოართმევენ ხოლმე. მე მქონდა საქართველოს თითქმის ყველა დიდ ქალაქში პრეზენტაცია და შემიძლია სიამაყით თქვა, რომ სრული შემადგენლობით იყო შეშემო თემა წარმოდგენილი ყველა მიმართულებით. დაწყებული უსინათლებით, დამთავრებული ეტლით მოსარგებლეებით და ჩემს მშობლიურ მხარეში სამეგრელოში როცა მქონდა პრეზენტაცია ზუგდიდში, სამეგრელოს ყველა სოფლიდან და ქალაქიდან იყვნენ შეშემოპირები ჩამოსული და ტევა არ იყო ოთახში, რადგან გარდა იმისა, რომ მე ვიყავი ყოფილი შეშემოპირები წიგნი დაწერა მათზე, ასევე მე ვიყავი მეგრელი, რომელმაც ეს წიგნი დაწერა და მახსოვს ძალიან დიდი ანშლაგი ჩაიარა ამ პრეზენტაციამ. დიდი სიყვარულით მივესალმები ჩემ თემს და უღრმესი მადლობა, რომ მქონდა პატივი უყურებენ მარნეულის ტელევიზიას, უყურებენ ქვეყნის არა მარტო ქვეყნის ფარგლებს გარედანაც მოსახლეობა და მოგებია რამ გადაცემას აუცილებლად ყველა მეგრელი ნახავს. გაბატონ მარნა, ეხლა თქვენთან გადმოდივარ კითხვით, ანუ თქვენ სწორედ ამ მეგობრობის ხირი და სხვადასხვა პროექტის ფარგლებში ინტეგრაცია და მეგობრება მოსწავლეების სკოლებს შორის, როგორც ქვეყნის მასშტაბით, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ მეზობელ ქვეყნებში ხდება და ზოგადად რას ემსახურება, მიზანი რა არის? მოგახსენებთ პირველ რიგში მადლობა მინდა ჩემს კოლეგას მოვუხადო ასეთი კარგი თემის მე ჩვენს პროდიუსერს უკაცრავად თუ შესაძლებელია ჩვენს პროდიუსერს თხოვის ფოტომასალა რომელიც თან ამ თქვენ საქმიანობას ასახავს ჩვენს მაყურებელში მეტი თვალსაჩინოებისთვის რომ იყოს წარმოდგენილი დიახ კეთილი პროფესიული სწავლება ზოგადად პრობლემაა და მე არ მინდა ისე წავიდე ამ სტუდიიდან რომ არ გავაჟღერო ეს პრობლემა. რაც შეეხება თქვენ კითხვას. დიახ, არაერთი გასვლა გქონია ჩვენ და პირველ რიგში დღესაც მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს სამოქალაქო განათლების პედაგოგს მაგდა ფურცელაძეს, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა აი ამ კუთხით და მან გააცნო არა მარტო ბოლნისის კერძო სკოლა დავითენა, არამედ ქვემო ქართლი და სრულიად საქართველოს საგანმანათლებლო კონფერენციას პოზნანში 55 ქვეყანა ესწრებოდა ამ კონფერენციას და სხვათა შორის აღფრთოვანებულები დარჩნენ იმ წარდგენით და იმ მეთოდებით, რომელი მეთოდითაც მუშაობს ჩვენი სკოლა. და მზად იყვნენ ჩვენი გამოცდილება წაეღოთ იქ და ერთი ლადოს გაუგზავნეს სტუდენტი მათი პოზნანის უნივერსიტეტის და ერთი სკოლა დავითიანში იმისათვის რომ ჩვენი პრაქტიკა დაენერგათ იქ პოზნანში. მე ვთვლი რომ ეს ძალიან დიდი გამარჯვება. ჩვენ ვთქვით რომ გორის, კასპიის, არაერთი სხვადასხვა რეგიონის სკოლებს ხვდებით, მეგობრობთ მათთან, სურამის, ეხლაც 8 სკოლა არის ჩართული პროექტში და ხელმძღვანელობთ თანამშრომლობთ ერთმანეთში და ყველაზე დიდი და ასე ვთქვათ ჩემთვის თბილი ბოლო წლების პრაქტიკა ის იყო რომ სომხეთში არის ასეთი ძალიან კარგი სასწავლო ცენტრი, სებასტაცის სახელობის ცენტრი, რომლის ხელმძღვანელიც არის ახშად ბლიანი, რომელიც იყო განათლების მინისტრი, მაგ სკოლაში სწავლობენ დღევანდელი პრემიერ-მინისტრის შვილებიც და ჩვენ თანამშრომლობთ მათთან სისტემატურად ისინი ჩამოდიან ჩვენთან, ჩვენ ჩავდივართ მათთან. რას ემსახურება ეს? პრაქტიკის გაზიარება. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ამ ცენტრში 10 წლის განმავლობაში უკვე ძალიან აქტუალურია ქართული ენის
სწავლება, ქართული ცეკვები სწავლება, თეატრალური სტუდია, ისინი ჩამოდიან ჩვენთან და გვიტარებენ ჩვენ გაკვეთილს, ჩვენ ჩავდივართ იქ და ჩვენ პრაქტიკას ვნერგავთ ქართულ ენას ვასწავლით და ურთიერთ თანამშრომლობა არის როგორც მოსწავლეების, ასე ჩვენ კოლეგების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ იმ სკოლაში, იმ ცენტრში 8 ცენტრი, 8 სკოლა არის ცენტრი, იმიტომ რომ საშუალო სკოლამდელი აღზრდაც არის ყველა საფეხური და პროფესიული სასწავლებელიც კი. მათ არც ერთ კორპუსში არ აქვთ კედლები. აი ეს იყო ჩემთვის ძალიან თლიანად შენობები არის შუშით აღჭურვილი. ხედავენ და იმდენად მიჩვეულები არიან, მოსწავლეები აღარ აქვთ რეაქცია იმაზე, რომ ვიღაცა დერეფანში გაივლის. და ყველაზე მნიშვნელოვანია გადავაბავ ამ პრაქტიკას სახელმწიფო სწავლება. იქვე აი ამ კორპუსებში აქვს სახელმწიფო სწავლება. ფაქტობრივად ბავშვი რომელიც ამთავრებს ამ ცენტრს, ამ სკოლას, სამივე საფეხური და სკოლამდელ აღზრდას იწყებს, სკოლამდელი აღზრდიდან იწყებს ყველა საფეხურის გავლას, ის უკვე რამოდენიმე პროფესიას ფლობს, როდესაც ამთავრებს სკოლას. და ეს პრაქტიკა ძალიან საინტერესო იქნება, რომ ქვემო ქართლი ნამდვილად დიდი პრობლემის წინაშე დგას, ჩვენ არ აქვს ფაქტიურად პროფესიული სასწავლებელი. გუშინაც მაჟორიტარ დეპუტატს ხვდებოდი სწორად ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ მემორანდუმი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენც არაერთ სასწავლებელთან გვაქვს ხელმოწერილი, მაგრამ ეს მემორანდუმი არ ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ დიპლომს გავცემთ. და ავტორიზაციის პრობლემები იმხელა დგას. ავტორიზაციის გავლის პრობლემები, რომ ჩვენ, როგორც საჯარო ასევე კერძო სკოლამ, რომ დავნერგოთ სახელმწიფო სწავლება, თუმცა მეწარმეობა მე დავნერგე და სერიოზულად უკვე საწარმოც ფუნქციონირებს დავითიანი, ისევ და ისევ შესაძლებლობების საზღვრების გარეშე, ჩვენ ვერ გავცემთ დიპლომს და ავტორიზაციას უნდა ძალიან დიდი თანხები და ძალიან დიდი სპონსორები. აქედან გამომდინარე ძალიან კარგი იქნება თუ განათლების სამინისტრო რაღაცა ხელშეგვიწყობს და ჩვენ მზად ვართ მოვამზადოთ ის კადრი, მოვიძიოთ მეთანხმებით, ხო, ალბათ. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მეჩნია პროფესიული განათლება. ჩემი გოგონა სამედიცინო უნივერსიტეტში სწავლობს და როცა ჩვენ თავიდან ცოტა ყოფნობდა ამ არჩევანზე და მე ავერევი ხოლმე ჩემი შვილის გადაწყვეტილებებში არასდროს. და მაშინ მე ვუთხრე, თუ კი ვთქვა შენ ჩათვლი, რომ ეს არ არის სამედიცინო უნივერსიტეტის შენი საქმე, შენ შეგიძლია პროფესია აირჩიო და მე ხელს შეგიწყო პროფესიულ განათლებაში, რაც ეს ჩემი ძმებისთვის და ჩემი ახლობლებისთვის იყოს, ეს გასაოცარი ეს ფრაზა. და მე როცა დავიწყე ახსნად ვერ გძნობდი რატომ არ უნდა ესწავლა, თქვა ჩემი შვილს სამედიცინო უნივერსიტეტში. წერილშიც რატომ უნდა ქონოდა რაღაცა დამთავრებული და მე მას ვეუბნებოდი და ალბათ ვიყურებს ეთერში და დაადასტუროს და ვამბობდი, თავარია შენი არჩევანი. სად გძნობ შენ თავს კომფორტულად და სად ფიქრობ, რომ ეს შენი ადგილია. თუ კი არ არის ეს უნივერსიტეტი შენი ადგილი, აირჩიე თქვა. თუ კი არ არის უნივერსიტეტი შენი ადგილი, აირჩიე პროფესიული სწავლა. და თუ კი თვლი რომ სწავლა საერთოდ არ არის შენი საქმე, ეს არის შენი გადაწყვეტილება. და ამას ვეთქვი ყველა ჩემს მოსწავლეზე, ყველა ბავშვს რომ თავის გულისხმას მიყვენ, რადგან როცა პროფესიას ირჩევ, აბიტურიენტებს ეს ვეთყოდი, ირჩევ გზას, რომელიც მთელი ცხოვრება უნდა იარო და რასაც აკეთებ უნდა მოგწონდეს, რომ არ იტაჯებოდა იმ საქმეში, რომელშიც ხარ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რა გინდათ თქვენ და არა რა უნდა თქვენ მშობლებს. და გადაწყვეტილებას როცა მიიღებთ, აიღებთ იმ ფურცლებს და ზარი ჩამონათვალე პროფესიების, თქვენ თავ შეეკითხეთ რა გინდათ თვითონ, დიპლომი, დასაქმება თუ რომელიმე კონკრეტული პროფესია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მშობლებმა ჩვენ შვილებს უთხრათ და თვითონ გავაცნობიეროთ და ასევე მასწავლებლებმა საკუთარ მოსწავლეებს ურჩიოთ. ხოლო მოსწავლეებმა მე-12 კლასელებმა საკუთარ თავებს ვკითხოთ, რა გვინდა ჩვენ ცხოვრებისგან. რის კეთებას ვაპირებთ. ეკა დავამატე სულ ერთი წამით საქმეს იგივეს ვეუბნები ჩემ მოსწავლეებს, მოზარდებს, საქმე რომელიც გიყვარს და იმ საქმეს აკეთებ, იმიტომ რომ ის გიყვარს და არა იმიტომ რომ ხელფასი აიღო, ყოველთვის არის წარმატებული და მატერიალური კუთხითაც უზრუნველყოფილები იქნებიან თუ აკეთებენ იმ საქმეს, რომელიც უყვართ. ამიტომ ეს კარგი იქნება თუ გაითვალისწინებენ ჩვენი მოსწავლეები ამ. ქალბატონო შენია, მინდა ასევე კითხოთ, ვიცით რომ ახალ რომანზე მუშაობ? ხო, რომანზე არა. რომანზე კრებულზე. თავარი თემა აფხაზეთია. ნუ სავარაუდო სახელწოდებაც ვიცი, თუმცა არ გამოვხსენ, იმიტომ ავტორის უფლებიდან გამომდინარე. შეიძლება შეიცვალოს და ამიტომ წინასწარ. მოკლედ რომ გითხრათ, ანუ რა თემაზე მუშაობს ახლა შორენა ხუხუა, რა არის შთაგონების წყარო, როდის გამოვა, როდის იხილავს ჩვენი მკითხველი, რომელიც უკვე ელოდება
და როგორ განსხვავებული იქნება შემოვალ ეტლიდან, თქვა თუნდაც იგივე წერის სტილით, ანუ როგორი იქნება ის, რაზეც ახლა მუშაობთ თქვენ? როგორი იქნება ამას მკითხველი გადაწყვეტს ალბათ, იმიტომ რომ წერის პროცესში ხა მე რა შემცროს, ანუ წერის სტილი იქნება იგივე. რაც შეეხება ნაწარმოებს, მე მუშაობ კრებულზე, რომელიც მოთხრობებისგან შედგება, თემა გახლავთ აფხაზეთი და დაკარგულს ვერ ვიტყოდი, ანუ საქართველოს გულს მოწყვეტილი ტერიტორიები, თორე ჩვენთვის დაკარგული აფხაზეთი და სამაჩაბლო ნამდვილად არ არის. ჩემი ნაწარმოებები ჯერჯერობით მოთხრობები ყველა იწყება 1991 წელს და მთავრდება 2008 წელს და ესე გარკვეულწილად წრეთ იკვრება, იმიტომ რომ ბოლო თაობებმა და ბოლო პერიოდმა თუნდაც პოლიტიკურმა ცხოვრებამ მეტი უპირატესობა ალბათ იმ ომს მიანიჭა, რომელიც იყო 2008 წელს და აფხაზეთი თითქოს უკანა მხარეს გადავიდა და გახდა უფრო ინფორმაციული, რომ ეს მოხდა, როგორ დასრულდა. მხატვრული ლიტერატურის როლი რა არის? მხატვრული ლიტერატურის როლია, რომ ემოციებამდე მიიტანოს ცხოვრებისეული ამბები, ხო ასეა? და მე მინდა ჩვენმა მომავალმა თაობამ გულის სიღრმეში, გულის ტკივილით და გმირების ცხოვრებით იგრძნოს რა იყო აფხაზეთი, როგორ დაიწყო ეს პოლიტიკური კონფლიქტები, როგორ დაიწყო ეს პრობლემები, რა როლი ჰქონდა თვითონ საქართველოს თუ რუსეთის თუ სახელმწიფოებს, ეს საკმაოდ რთული თემა გახლავთ. მე მუშაობ საარქივო მასალებზე, ძალიან დიდი სამუშაო მაქვს შესასრულებელი, იმიტომ რომ იმ დროს როცა ეს მოხდა, მე ვიყავი პატარა ბავშვი და საკუთარი მოსაზრება იმ პერიოდზე მაშინდელზე მაშინ არ მაქვს და მინდა ამ კრებულმა გააცოცხლოს წარსულის არა მხოლოდ მძიმე სურათები, არამედ წარსულის ის ნაწილი, როდესაც აფხაზები და ქართველები და ოსები ერთად იყვნენ და ერთ სახელმწიფოს წარმოადგენდნენ. მე არ მინდა ეს იყოს რიტორიკული რაღაც ნაწარმოები, მინდა ყველა ჩვენი შეცდომა თუ ვინმეს შეცდომა ჩანდეს იქ, თუმცა ალბათ მკითხვი როგორც მახასიათებს საკუთარ მოსაზრებებს არ ვიტყვი იმ ნაწარმოებში, ამას ვიმანდო მკითხველს. ნახოთ რა გამოვიდა, როდის გამოვა, მე უფრო სკოლაში ვმუშაობ ვიდრე როგორც წერალი და ნახოთ რომელი უფრო პრიორიტეტული იქნება. ჯერჯერობით სკოლა არის პრიორიტეტული. ალბათ უფრო არ დადებებზე წერ ხოლმე და შაბათ-კვირას ამ ბოლო დროს. ანუ როდის გამოვა ჯერ არ იცი, მაგრამ იქედან გამომდინარე, როდესაც ამ თემაზე დავიწყეთ მუშაობა და თქვენ სკოლაშიც კი ვიტყვი ახლა თამამად გვინდოდა წიგნის შემოვალეთლით, არც ერთ ბიბლიოთეკაში არ აღმოჩნდა, ანუ ყველას გატანილი ქონდა ან წასაკი ძალიან გაყიდული იყო, ალბათ ტირაჟიც შესაძლოა იქიდან გამომდინარე. თუმცა ანუ მკითხველი ასე დაინტერესდა, როგორც ჩანს. ზოგადად თქვენს ბიბლიოთეკაშიც ვერ აღმოვაჩინეთ სხვათა შორის. ჩემს ბიბლიოთეკაში რომელიღაცა მასწავლებელმა აჩუქა, თორემ პირადად მე არც მიმიტანია ჩავთვალე, რომ არ არის ახლა სწორი დირექტორმა თავის წიგნი გამოდის ბიბლიოთეკაში. რომელიღაც მასწავლებელმა აჩუქა და იმის შემდეგ მე ეს წიგნი არ მინახავს. გააქვთ, კითხულობენ და მე თვითონ არ მაქვს, ალბათ შეამჩნია. სწორედ ამიტომ ეს არ აღმოგაჩნდათ ავტორს წიგნი და სწორედ ამიტომ იმედი გვაქვს, რომ ასეთივე იმით ტირაჟით და ანუ ინტერესით გაიყიდება, როგორც ეს შემოვალ ეტლით, რადგან თქვენ ასეთი თუ იქნება ღირსი გაიყიდება, თუ არ იქნება მე გაიყიდება. კომენტები გადაცემა მოკლედ რომ შევაჯამოთ, ქალბატონო მარინამ ვისაუბრ მოკლედ დღევანდელი შეჯამება გავაკეთოთ, ჩვენს მაყურებელს დავემშვიდობოთ, ვიდრე დავემშვიდობებოდეთ, კიდევ ვისაუბროთ სამომავლო გეგმებზე, რა არის ის უახლოესი სამომავლო გეგმა, რომელსაც ორგანიზაცია უახლოეს პერიოდში განახორციელებს. ჩვენი სამომავლო გეგმებია და ჯერა რომ დამეხმარებიან ამაში, ეს არის პროფესიული ორიენტირება და უფრო მეტად სხვადასხვა სოფლების ინტეგრირება საზოგადოებაში და იმ სტერეოტიპების დამსხვრება, რომელიც არსებობს, ამისათვის უფრო მეტი თუნდაც იგივე სცენარების, წიგნების გამოცემა და ჩვენება საზოგადოებისათვის და პირადად ჩემი ნომერ პირველი გუშინ დავიწყე უკვე ამაზე სერიოზული მუშაობა არის პროფესიული ორიენტირი. აუცილებელია ამ კუთხით ვიმუშაოთ. აუცილებელი. ანუ შესაძლებლობები საზღვრების გარშემო და აღნიშნავ დამავიწყდა და არ შემიძლია აქედან წავიდე ისე რომ არ ვთქვა, ჩვენ უკვე დავიწყეთ საწარმო, ვუშვებთ პროდუქციას, შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენი Facebook გვერდის მეშვეობით, საკმაოდ მოწონთ უკვე, საკმაოდ გაყიდვადია უკვე ჩვენი პროდუქცია. ეს არის ისევ და ისევ შესაძლებლობების საზღვრების გარეშე. ბავშვებმა მოიპოვეს ბრენდირება მოხდა მათი პროდუქციის და ვუშვებთ
ჩოხების მსგავს აქსესუარებს ბოთლების, უშვებთ სივნინანქარს, სიმბოლიკას საქართველოსი და პირველ რიგში ბოლნისის რაიონის მაგნიტებს, მისამაგრებელს და ამით ხელს შეუწყობთ ტურიზმსაც და ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადავთქვით სამკერვალო კონსტრუირება მოდელიერების კუთხით. ძალიან დიდი მადლობა. თამადანა შევნა თქვენ კი გვესაუბრეთ ანუ რომ წიგნზე მუშაობთ სამომავლო გეგმა, თუმცა უნდა გვითხრათ ახლა ჩვენს თქვენი სკოლა რომელიც ასე აქტიურად არის ჩართული არაერთ პროექტში ნატო და ევროკავშირიდან დაწყებული, ну არ ვიცი მასშტაბებს გასწია. ყველგან მოკლედ რომ გითხრათ თქვენი სკოლის ზოგადად და თვითონ შორენა ხუხუას უახლოესი სამოქმედო გეგმა სამომავლო. როცა სკოლის დირექტორი გავხდე, მე მქონდა მოკლევადიანი გეგმები და გრძელვადიანი. გრძელვადიანი მოიცავდა 6 წელს, ანუ კიდევ ერთი წელი დამჩა რაღაცების გასახორციელებლად. რადგან როგორც პროფესიული განვითარების კუთხით ლიდერი გახლავთ ჩვენი სკოლა და მოსწავლეების ესე იგი განათლების ხარისხითაც გამოირჩევა და დისციპლინითაც, ჩვენ ახლა გეგმავთ ასეთი რამ მოიფიქრეს ჩემმა მოადგილებმა და მასწავლებლებმა. სიახლე შემოიტანეს, რომ იგეგმება გაკვეთილები, რომელსაც კათედრები იღებენ ვიდეო გაკვეთილებად, შემდეგ განიხილავენ მას და ესე იგი სწავლის ხარისხის ამაღლება როგორ ვთქვა, თანამშრომლობითი ურთიერთობით. ზოგადად კი ხდება სიტყვით, რომ ერთმანეთს უყვებიან და გაკვეთილებს განიხილავენ, მაგრამ ახლა უკვე მზადავართ ჩვენ, რომ ვიდეო გაკვეთილების განხილვა მოხდეს ერთობლივად, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი სასკოლო თემის შედგება ხა მშობლისგან, მასწავლებელისგან, დირექციისგან და მოსწავლისგან, ხომ? არის კოორდინირებული ურთიერთთანამშრომლობა. რადგან სკოლა არ არის ის ადგილი, სადაც დირექტორი ბრძანებს და სხვები შეასრულებენ, სკოლა არის ის ადგილი, სადაც ყველა ერთად იღებს გადაწყვეტილებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწავლის ხარისხის ამაღლების მიმართულებით განვახორციელოთ მნიშვნელოვანი პროექტები და ასევე ვფიქრობთ, რომ ტექნიკური საგნების სწავლის ხარისხის გაზრდაზე საუბრობთ ამ წუთას და ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა განათლებაში, რასაც შეეხება ტექნიკური საგნები, ფიზიკა განსაკუთრებით და გარკვეული გეგმები გვაქვს. ნახოთ, როგორ გამოგვივა, როგორ განვახორციელებთ, როგორ შევძლებთ ამას მორგებას ეროვნულ სასწავლო გეგმასთან და მე ძალიან მინდოდა, როცა გავხდი დირექტორი და მემსხვია სტერეოტიპი, რომ არაქართულენოვანი სკოლა ყოველთვის უკან რჩებოდა და რაღაც საგანმანათლებლო პროცესებში არ იყო ჩართული. ეს სტერეოტიპი ჩვენმა სკოლამ დაამსხვრია ნამდვილად და ჩვენი სკოლა სრულფასოვნად ყველა პროექტში არის ჩართული და ბევრგან არის გამარჯვებული და საქართველოს გამარჯვებული სკოლაც გახდა. მე ვფიქრობ, ყველა დირექტორს ვეტყოდი, რომ გქონდეთ მეტი გაბედულება, ჩაერთონ და თუ კი რაღაც არაერთი ხარვეზი და შეცდომა მქონია მეს, თუ კი დაუშვებთ ჩვენ შეცდომებს, აუცილებლად მას გამოასწორებთ, რადგან ჩვენი მიზანი არის ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობის სწორად აღზრდა. სწორად აღზრდა კი სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი მოქალაქის და სახელმწიფოსთვის მოაზროვნე მოქალაქის აღზრდა, რომელიც თავის ქვეყანას გამოადგება, როცა თავის თავს ადგება. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ თქვენთვის ძვირფასი დრო გამონახეთ და პირდაპირ ეთერში თქვენთან მეტად მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე სასაუბროთ, მოხვედით აქ პირდაპირ ეთერში. მივმართოთ მაყურებელს და დავიმშვიდობოთ. მე პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ კოლეგა გამაცნო, კიდევ ერთი ორი სკოლა დაახლოვა თქვენმა გადაცემამ, უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა მაყურებელს იმისათვის, რომ დრო დაგვითმო და მოგვისმინა. იმედია რაიმე საინტერესოს გავაგრძელებთ. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ჩემი საყვარელი ტელევიზია, გულწრფელად შემიძლია ვთქვა, მარნეული TV ჩემი საყვარელი ტელევიზია გახლავთ. თქვენს ტელევიზიასაც დიდ წარმატებებს ვუსურვებთ, რადგან მნიშვნელოვანი ხმაა ჩვენს რეგიონში. ძალიან დიდი მადლობა. ბეკეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.